მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს ირაკლი კობახიძეს საგანგებო ბრიფინგი ჰქონდა ჩანიშნული, სადაც აპირებდა ახალი ზომების მიღებას და დაანონსებას იმის შესახებ, თუ როგორ ვეღარ შეძლებენ ადამიანები თავის დაცვას მხუთავი აირის და წიწაკის სპრეის გამოყენების დროს და მაშინ, როდესაც მას დაუსვა კითხვა BMG ჟურნალისტმა თერალა გელანტიამ იმასთან დაკავშირებით, რომ დუმდა პრემიერ-მინისტრი და არაფერს ამბობდა იმ ძალადობის სასტიკ ფაქტზე, ანგარიშის წორებაზე, რომელიც გუშინ თელმა საქართველომ ნახა მტევე პირველის გადამღებ ჯგუფზე, მაკა ჩიხლაძეზე და გიორგი შეწირულზე. ირაკლი კობახიძე მას რამდენჯერმე გაატინა კითხვა და არ მისცა დასრულების უფლება, ამის შემდეგ კი მას რამდენჯერმე ასევე დაემუქრა გაძევებით. დღეს ბრიფინგ განმავლობაში ირაკლი კობახიძე ბევრს საუბრობდა პროპაგანდისტული მედიისთვის ხელის შეშლაზე და რამდენიმე ფაქტი დაასახელა. ერთ შემთხვევაში იყო ასეთი ფაქტი დაფიქსირებული, რომ აქციის მონაწილეებს არ სურდათ პროპაგანდისტული მედიისთვის მიეცათ გადაღების უფლება, დროშებს უფრიალებდნენ ან წრეში აქცევდნენ და ეუბნებოდნენ, რომ კოლეგებზე ძალადობა უნდა დაეგმოთ. და სწორედ აი ეს შემთხვევები შეადარა ირაკლი კობახიძემ იმ თავდასხმის სერიას, რომელიც ვიხილეთ ჩვენ კრიტიკული მედიის წარმომადგენლებზე და არა მხოლოდ ტევე პიროლზე, არამედ გურამ როგავაზეც. სწორედ აი აქედან გამომდინარე დაიწყო დაპირისპირება, რის გამოც ირაკლი კობახიძემ მთელარა გელანტიას გამოძევება გადაწყვიტა. თავდასხმა გახსოვს ერთი წამი, გაჩვენდით ერთ წამს. თქვენ თავს მიხედეთ. თქვენ თავს მიხედეთ. თქვენ თავს მიხედეთ. მაცადე. 3000 ლაიქს რომ მიხვით, ბატონო ირაკლი, მოყევით გუშინაც. გაჩვენით, რა გაგაცერებთ. შემდეგი ბესო გაფრინდაშვილი, გაჩვენდით. არ დაწყო. ბესო გაფრინდაშვილი, გაჩვენდი. თქვენ გაგაცერებთ. ბესო გაფრინდაშვილი, საზმოს ოპერატორი, საზმოს. დაიყვანეთ ხმას. რა გადაეცით მიკროფონი შემდეგს. მოქალაქე ვარ და გეკითხები. მიშა, რატო იქცევა ესე? გამოვარდით. არა, ძალიან გთხოვთ, მიპასუხეთ. თუ განგიცდიათ, რა გრძნობა, როდესაც იხრჩობთ? ანუ თავი როგორ დავიცვათ ამ საღამოს, როდესაც აქციის დაშლას და გამოვარდით. თავი როგორ დავიცვათ? გამორთი მიკროფონი. გადი აქ, გადი აქედან. არც ერთხელ არ დაგიგმია, არც მეგინ არსაუზი შემთხვევა, არც სალომე გობრუნიძის შემთხვევა. არც ერთი არ დაიგმია. არც ერთი. რატო არ დაიგმია? ეს იმიტომ რომ ნაცი ხარ. ნაცი ხარ და იმიტომ არ დაიგმია. გადი აქედან ახლა. ძო გაიყვანეთ. ოლიგარქის ომონის ვახტანგ გომელაურის და ირაკლი კობახიძის მთავარი მიზანი რომ ის არის, რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაშავდეს, ვინც რუსთაველზე გამოდის და ევროპული მომავლისთვის იბრძვის. ეს კიდევ ერთხელ დადასტურდა იმ განცხადებიდან, რომელიც ირაკლი კობახიძისგან მოვისმინეთ. გუშინ დაანონსა ქართული ოცნების სხვა ლიდერების და დღეს კი უკვე პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მიიღებენ კანონს, რომლის მიხედვითაც აიკრძალება არამხოლოდ ნიღბები დაერწინაღებით, არამედ ნებისმიერი საშუალებით სახის დაფარვა. ამ შემთხვევაშიც BMG ჟურნალისტ ელარა გელანტიას ჰქონდა კითხვა, თუ აქვს პრემიერ-მინისტრს მაგალითად გამოცდილი, თუნდაც წინა ხელისუფლების დროს დარბევაზე რამდენად მძიმე არის, როდესაც მხუთავ აირს იყენებენ, როგორ არის შესაძლებელი, რომ იქ თუნდაც ჟურნალისტებმა იმუშაონ, თუმცა რა თქმა უნდა ირაკლი კობახიძეს არც ამ კითხვაზე ჰქონდა პასუხი და ამ კითხვაზეც ტრადიციულად ელარა გელანტიას უპასუხა, რომ დაატოვებინებდა დარბას. ცოტა რთულია ამ ვითარებაში რეაგირება, მიღბები დადის ყველა, ვისაც არ ეზარება, სარკუნზე რომ ვთქვათ, და ადგილი აქვს ასეთი ტიპის ძალადობის. გამომდინარე იქიდან, რომ არის ძალიან ბევრი ნიღბიანი, შინაგან საქმეთა სამინისტროს უჭირს, რა თქმა უნდა, რეაგირება. ასეთ ფაქტებთან დაკავშირებით ვეღარ ხდება უკვე იმის გარჩევა, ვინ არის მომიტინგე, ვინ არ არის მომიტინგე. ჩვენ მივიღებთ კანონს, რომლითაც აიგრძალება შეკრებაზე, შეკრების მონაწილეების მიერ, მათ შორის კონტრშეკრების მონაწილეების მიერ, სხვადასხვა საშუალებით სახის დაფარვა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონი, რომელიც ხელშეუწყობს ძალადობის პრევენციას შეკრებების წარმართვის დროს. თუ განგიცდიათ, როგორ გეწვის თვალები, როგორ იხრჩობი, როგორ ვერ სუნთქავ, როდესაც საპოლიციო ძალები იყენებენ ამ როგორც მხუთავაირს, ისე წიწაკის სპრეის. პირველ რიგში დარბევა და დაშლა არის ორი სხვადასხვა რამ. არის მნიშვნელობა, კარგი. ეცემ დამაცადე. თუ განგიცდიათ, რომ აინტერესებს.
ბოლოდროინდელი ნაბიჯებით, რომელსაც ქართული ოცნებად გამს, ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ავტორიტარული რეჟიმისთვის დამახასიათებელია ყველა ის ქცევა, საითაც მიყავთ მათ ქვეყანა და ეს არის შეფასება, რომელიც არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც კეთდება. Ახალი კანონია ჩვენს წინაშე და მაშინ, როდესაც ამ კანონს უკვე მიიღებენ მესამე მოსმენით, ქართველი ხალხი თავის დაცვასაც ვეღარ შეძლებს იმ სასტიკი ანგარიშწორების ფაქტებისგან, რომელსაც მე-11 დღეა ვადევნებთ თვალს, ასევე ხელისუფლების გარკვეულ წარმომადგენლებს უჭირთ, რომ ფორმალურად მაინც დააფიქსირონ წუხილი იმ სასტიკ ანგარიშწორებაზე, რომელსაც ტევე პირველის გადამღებ ჯგუფზე გუშინ ჰქონდა ადგილი.